დავთ ამ ბიჭუნას უკეთია სათვალი რაც იმას ნიშნავს რომ მას მხედველობის პრობლემა აქვს ზოგადად მხედველობის პრობლემები ბავშვებში საკმაოდ ხშირია განსაკუთრებით 6-დან 12 წლამდე ასაკის მოზარდებში რა სახის პრობლემებს გულისხმობ იორკ ყველაზე ხშირია რეფრაქციული მანკი რაც მხედველობის რამდენიმე პრობლემას აერთიანებს ეს არის შორს მხედველობა ახლო მხედველობა და ასტიგმატიზმი. უფრო კარგად გასაგები რომ იყოს, შეხედეთ ეკრანს. აი დაახლოებით ასე ხედავს ნორმალური მხედველობის მქონე ადამიანი. აი ასე, როდესაც შორს მხედველი ადამიანია. ანუ როდესაც კარგად ხედავს შორს და ახლო მდებარე საგნებს ბუნდოვნად აღიქვა. აჰა. ეს კი ახლო მხედველობაა. როდესაც პირიქით ახლო საგნებს საკმაოდ კაფიოდ ხედავ, ხოლო შორს მდებარე საგნებს ბუნდოვნად. ასტიგმატიზმის დროს რა ხდება? ასტიგმატიზმის დროს ყველაფერი ბუნდოვანია. კიდევ უფრო კარგად რომ გავიგოთ, რას უნდა მიაქციონ ყურადღება მშობლებმა, ჩემს კოლეგასთან ერთად აგიხსნით. მიესალმეთ ოფთალმოლოგი საქართველოს უნივერსიტეტის ჯანმრთელობის მეცნიერების სკოლის ასოცირებული პროფესორი ნინო თხელიძე. მოგესალმებით. გაბრძანდით. ესე იგი ორ ოფთალმოლოგ შორის აღმოჩნდა. შეგიძლია ჩაიფიქრო. აი დამასწარეგ უნდა მეთქვა. ხო, ალბათ უნდა ჩავიფიქრო ჯანმრთელი მხედველობა. საჭირო ადამიანები ვართ ჩვენ ოფთალმოლოგები. გეთანხმებით, კი. გეთანხმებით და არა მარტო ოფთალმოლოგები, ზოგადად მედიცინის წარმომადგენლები, სწორედ ამიტომ დაინტერესებული ადამიანები შეიძლება მოვდანდეს საქართველოს უნივერსიტეტში და ღრმად შეისწავლოთ ჩვენ პროფესია. რამდენად გავრცელებულია მხედველობის პრობლემები ბავშვებში და რა თქმა უნდა მოზარდებში, ის მაინტერესებს. დღესდღეობით სოფლიოს პოპულაციის დაახლოებით 20% არის დაავადებული ამა თუ იმ სახის რეფრაქციული მანკით. გამოკვლევებმა აჩვენა, რომ 2050 წლისთვის ამ რეფრაქციული მანკებით დაავადებულთა რაოდენობა დაახლოებით მსოფლიო პოპულაციის 50% მიაღწევს, რაც ძალიან დიდი რიცხვია დამეთანხმებით. რა არის ამის გამომწვევი მიზეზი? პირველ რიგში არის რა თქმა უნდა გენეტიკა. მაგრამ გენეტიკურ ფაქტორებს ასევე ხელს უწყობს დაძაბული მხედველობა ახლო მანძილზე. დღესდღეობით მოგახსენებათ, რომ ჩვენი მხედველობითი ფოკუსირება გადატანილია ახლო დისტანციაზე. ეს არის კომპიუტერები, გაჯეტები. ნინო, მოდი ანას და ჩვენს მაყურებელს აუხსნათ. აი რა მომენტში ან რა დროს უნდა ივარაუდოს მშობელმა, რომ მის შვილს გარკვეული პრობლემა გაუჩნდა? ფშობელი შეამჩნევს, რომ ბავშვი ურჩივის დაღელვას, ასევე საგნები მიაქვს სულთან ახლოს, ახლოს მიდის ტელევიზორთან, აუცილებლად ეჭვი უნდა შეიტაროს მხედველობის სხვადასხვა პრობლემის არსებობაში და მიმართოს ოფთალმოლოგს. გიორგი, შენ ყოველდღიურად გაქვს ოპერაციები. რა საკიდან არის რეკომენდებული ოპერაციის გაკეთება? და მაინტერესებს კიდევ რა მეთოდები არსებობს? ანა, ისე ყველა პაციენტი საჭიროებს ინდივიდუალურ მიდგომას. მაგრამ ზოგადად თუ ჩვენ საუბრობთ ახლო მხედველობაზე, ამ შემთხვევაში უკვე უნდა იყოს ზრდასრული ადამიანი. იმიტომ რომ როგორც წესი ზრდასთან ერთად იზრდება თვალის სიგრძე. შესაბამისად, სანამ არ დასრულდება თვალის სიგრძის, ანუ ღერძის გაზრდა, იმ დრომდე რა თქმა უნდა არ არის რეკომენდებული ქირურგიული ჩარევა, თუმცა არსებობს სხვა ტიპის რეფრაქციული ჩარევები. მაგალითად, იგივე რეფრაქციული კატარაქტის ქირურგია, იმისთვის რომ ის მაღალი მინუსი რომელიც არის, ანუ ახლო მხედველობა მოიხსნას და გაბათილდეს ხელოვნური ბროლის მეშვეობით. მადლობა გიორგი ამომწურავი პასუხისთვის. შეიძლება თუ არა ამ პრობლემების პრევენცია რაიმე გზით? პირველ რიგში ეს არის ჯანსაღი კვება, ვიტამინებით და მინერალებით მდიდარი საკვები, ასევე განსაკუთრებით მოსწავლეებს და სტუდენტებს, რომელსაც ხანგრძლივად უხდებათ ახლო მანძილზე კითხვა, ვურჩევდით გააკეთონ შუალედები. ყოველი ნახევარი საათის 40 წუთის შემდგომ შეისვენონ მინიმუმ 5-10 წუთი. ეს ძალიან მარტივი მეთოდი დაეხმარება მათ ჯანსაღი თვალის შენარჩუნებაში.
Დიდი მადლობა. როგორ მოგეწონა ჩემი კოლეგების მრჩევები? მე ძალიან მომწონდა. ო მაგრები ვარ ჩვენ ოფტალმოლოგები. კი, მაგრები. ნინო, ძალიან დიდი მადლობა. ყოველთვის მოყარია ჩემი ნახვა, იმიტომ რომ მართლა ყოველთვის ძალიან საინტერესო ინფორმაციას აწვდი საზოგადოებას. მადლობა. მე ძალიან მიხარია თქვენთან ყოფნა. მადლობა.